ნახაზზე გამოსახულია OXY მართკუთხა კოორდინატთა სისტემა და წრეწირი ცენტრითა, რომელიც ეხება კოორდინატთა სისტემის OY და OY ღერძს. X არ ეხება, როგორც ხედავთ, და არც პირობაში ამ. აწერტილის კოორდინატებია X და Y და გვაქვს ორი პირობა. ჩვენი მიზანია დავადგინოთ, რის სიტყვილია წრეწირის სიგრძე. ვიცით, რომ წრეწირის სიგრძე გამოითვლება ფორმულით ორი პიერი. ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩვენთვის აქტუალური არის რადიუსი. რადიუსი აქ ვხედავთ, რომ ემთხვევა ერთ-ერთ კოორდინატს. რომელი კოორდინატია ეს? ეს არის x კოორდინატი. ამიტომ y კოორდინატი, ანუ აქედან აქამდე მანძილი, აი ეს მანძილი, ხო, y არ გვაძლევს რადიუსის დადგენის შესაძლებლობას, ხოლო x კოორდინატი თუ გვეცოდინება, რომ 8 სტოლია, ამით ფაქტობრივად რადიუსს ვადგენთ და თუ რადიუსი 8 სტოლია, მაშინ ფორმულაში ჩავსვამთ და ვიპოვით წრეწირის სიგრძეს. ამიტომ რომელი პირობაა საკმარისი? პირველი, აპასუხი არის საკმარისი.